დღეს კოალიცია ნინო ბურჯანაძე ერთიანმა ოპოზიციამ ტყიბულში მუნიციპალიტეტის გამგებლობისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა. მოსახლეობასთან შეხვედრა ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში გაიმართა, სადაც ამომრჩევლებს გამგებლობის კანდიდატი თინგი ჩიქაბერიძე სოფელ მუხურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა სლავა ბოჭორიშვილმა წარუდგინა. მან ასევე შეხვედრაზე ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კონსტანტინე ბოჭორიშვილი და სოფლებისა და თემების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა და მოსახლეობას პარტიული წარდგენილი დეპუტატობის კანდიდატები გააცნო. თენგიზ ჩიქაბერიძემ და კონსტანტინე ბოჭორიშვილმა ამომრჩევლებს სიტყვით მიმართეს. საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრეს და მათ თვითმმართველობის არჩევნებზე პარტიისა და კანდიდატების მხარდაჭერისაკენ მოუწოდეს. ნინო დარჩენებსი რომ ჩვენ შევხედოთ წვიმამ შემიშალა ხელი, თორე წვიმის გარეშე ჩვენ დათვლილი ქონდა სადღაც 1500 კაცამდე უნდა მოსულიყო და ვაპირებდით გარეთ. გავაფრთხილეთ მერე მოსახლეობა, რადგან შინ ვეღარ დაეტეოდნენ, გადაურეკეთ და აღარ მოიყვანეთ. თუ ჩვენ ფაქტობრივად გავაანონსეთ ჩვენი გამარჯობა და ჩვენ გამარჯვებულები ვართ ყველა წვალობით სხვა პარტიები. მე მინდა მათ წარმატება უსურო, მაგრამ ჩვენ ფაქტობრივად მოგებული ვართ. ჩვენი გუნდი უფრო ღირსეული წარსულის ადამიანები არის, ყველა არის მენტალურად უკეთესი ერთმანეთს და ჩვენი უკეთესებს შორის უკეთესია. ჩვენ არა ვართ ქალაქის ყველაზე ასე ვთქვათ კარგი ხალხი, მაგრამ ერთ-ერთი ღირსეული ადამიანი, რომელიც სხვა გუნდებს ჯობი ვართ. არ ეწინოთ მათ. წამოვედი სიწმინდისკენ, სიმართლისკენ და პატრიოტიზმის ადამიანისკენ. ადამიანს, რომელსაც არ მოუტყუილებია თავისი ამომრჩეველი, როცა იყო დეპუტატი. ადამიანი, რომელიც ხვდებოდა, ეხმარებოდა და ანგარიშს უწევდა თავის ამომრჩეველს. ადამიანი, რომლის გვერდითაც როცა დავდივარ ამ სოფლებში, მე ვნახე, რომ უყვართ და პატივს წემი. ამისგან განსხვავებით ჩვენი დღევანდელი დეპუტატი არც ერთ სოფელში არ არის თითქმის ნამყოფი. მარტო დადის არჩევნების დროს და ხალხი არის უკმაყოფილი. ადამიანი როცა ორი წლის განმავლობაში არ აკეთებს რამეს, ერთს მერე გაუკეთებ ორამეს. ამიტომ დავდექი მე იმ ხალხის გვერდით, რომელსაც ძალუთ ჩვენი ტყიბულელებისთვის აკეთონ საქმე და იყვნენ ხალხის სამსახურში. მადლობა ყველა ადამიანს, ვინც აქ მოვიდა დღეს, ჩვენს თანაქალაქეს, ჩვენი რაიონის ყველა მაცხოვრებელს და ეს ერთსულოვნება დარწმუნებული ვარ, გაგრძელდება არჩევნებზე და ჩვენ მოვიგებთ აუცილებლად ამარჩენებს. ძალიან კარგი კანდიდატები გვყავს, ძალიან კარგი ხალხი ვარ და მე მგონია რომ ყველა მივსებთ 5-5.